საღამოშდობის მეგობრებო, დღეს როგორც დაგეგმილი იყო, პირდაპირი გაკვეთილი ამ შემთხვევაში გუშინ გავყავი პუნიკური ომები, ანუ რომელთა იმპერიის ხანა როგორც ასეთი დაიწყე პუნიკური ომებით და გავჩერდი პუნიკური ომების მესამე პუნიკური ომის დასასრულზე 1256 წელზე და ახლა შევეცები განვაგრძო უშუალოდ შემდგომი დაპყრობები რომელიც გახდა იმის ტოლფასი, რომ რომი იქცა ფაქტობრივად ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ იმპერიულ სახელმწიფოდ. მანამ სანამ გადავალ უშუალოდ გაკვეთილის გახსნაზე, მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად რომის იმპერიამ, როგორც უკვე აღნიშნე, მსოფლიოში ახალი დემოკრატიული დონე შემოიღო, რომელიც იმ დროისთვის არც ერთ სახელმწიფოში არ არსებობდა და ფაქტობრივად რომის იმპერია გახდა ერთადერთი სახელმწიფო, რომელმაც იმპერიული მისწრაფებები და დემოკრატიული მისწრაფებები ერთმანეთს ისე შეუწყო, რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში გახდა რომის სახელმწიფოს სიძლიერის წინაპირობა. ჩვენ გუშინ განვიხილეთ, რომ პუნიკური ომების მიმდინარეობისას რომი პარალელურად უპირისპირდება ადრიატიკაში მცხოვრებ ხალხებს, ამავდროულად ბალკანეთის ნახევარკუნძულზე მცხოვრებ ხალხს, რომლებიც ბერძნები და მაკედონელები იყვნენ, და ფაქტობრივად ძველ წელთაღრიცხვით 289 წლიდან იმ დროს, როცა მეორე პუნიკური ომი მიმდინარეობდა, სწორედ ამ დროს რომი პარალელურად აწარმოებს ძველ წელთაღრიცხვით 289-228, ძველ წელთაღრიცხვით 220-219 წლებში ორ ილირიულ ომს და ფაქტობრივად რომი ხდება ბატონ პატრონი აი ამ ტერიტორიისა, ილირიისა, კერძოდ აქ კარგად მაქვს ახლა რუკაზე მითითებული. ძველ წელთაღრიცხვით 229-228 წლებში ფაქტობრივად რომმა დაიპყრო ბალკანეთის ნახევარკუნძულის ჩრდილოეთ ნაწილი, ილირიელთა სახელმწიფო, თვითონ ილირიელები იყვნენ ინდოევროპული მოდგმის ტომები, რომლებიც ძველ წელთაღრიცხვით მე-17 საუკუნეებში დასახლდნენ აი ამ ილირიის ტერიტორიაზე. შემდგომი დაპირისპირება რომმა ძველ წელთაღრიცხვით 290 წლებში უკვე მიმართა ბალკანეთის ტერიტორიაზე. საკუთრივ ბალკანეთის ტერიტორია მოგეხსენებათ, რომ ამ დროს მაკედონიის მფარველობაში და მართლობის ქვეშ იყო მოქცეული და 290 წლებში ფაქტობრივად მაკედონიის სახელმწიფო რომის დაქვემდებარების ქვეშ გადავიდა და ფაქტობრივად რომს უკვე გზა გაეხსნა მცირე აზიისაკენ. თუმცა სანამ მცირე აზიის ტერიტორიისაკენ გადავიდოდა, მან დაასრულა მისი ჩრდილოული ლაშქრობა, ჩრდილოეთში ლაშქრობა, სადაც კელტური ტომები სახლობდნენ და ეს კელტური ტომები მთლიანად შემოუერთა კელტური ტომების ტერიტორიები მთლიანად შემოუერთა იტალიას და ფაქტობრივად ჩრდილოეთ იტალიიდანაც დაიზღვია თავი და სამშვიდობო ტერიტორიები გახდა ერთდროს არსებული კელტური ტომთა სამოსახლოები. ფაქტობრივად ეს ყველაფერი, ორი ბრძოლა, ორი ილირიული ომი და ორი მაკედონური ლაშქრობა, რომელიც ძველ წელთაღრიცხვით 190 წელს მაგნეზიასთან ბრძოლით სრულდება და მაგნეზიასთან ბრძოლა გახდა წინაპირობა იმისა, რომ მან, ანუ რომმა დაამარცხა სელევკიდების მეფე და ფაქტობრივად 190 წელს მაგნეზიასთან ბრძოლის შედეგად რომმა მიიღო მთლიანად მცირე აზიის გარკვეული ნაწილი და უკვე გზა გაეხსნა შემდგომი ტერიტორიების დასაპყრობად. ძალიან მალე ძველ წელთაღრიცხვით 146 წელს უკვე
იგი უპირისპირდება პერგამონს და იღებს 156 წელს ატალოს მესამესაგან უკვე პერგამონის ტერიტორიას და ფაქტობრივად მისი სრული დაპყრობა ძველ წელთაღრიცხვით 133 წელს მოხდა და 129 წელს უკვე იგი ჩაახრჩობს წლიანად ბოლო აჯანყებას და აი ეს ტერიტორიები რაც ჩამოგითვალეთ ფაქტობრივად რომის შემადგენლობაში შევა და რომი 129 წელს ძველ წელთაღრიცხვით უკვე არსებს ახალ პროვინციას, რომელსაც იგი აზიას უწოდებს და ფაქტობრივად ემზადება შემდგომი დაპყრობებისთვის, რომელიც მითითებულია რუკაზე ძველ წელთაღრიცხვით 99-94, 83-82, 74-64. ეს არის სამი მითრიდატული ომი, რომელიც რომმა აწარმოა მითრიდატე მეექვსე პონტოელის წინააღმდეგ. ეს გახლდათ მითრიდატე მეექვსე პონტოელი, იგივე ევპატორი. ამ შემთხვევაში პონტოს სამეფოს რუკა უფრო კარგად რომ ჩავაყალიბოთ, იგი მდებარეობდა შავი ზღვის სამხრეთ ტერიტორიაზე და მთლიანად აი ამ ტერიტორიას მოიცავდა დაახლოებით ტრაპიზონის იმპერიის თამარის დროინდელი ტრაპიზონის სახელმწიფოს ტერიტორიას მოიცავდა და ფაქტობრივად ძველ წელთაღრიცხვით 99-99 წლიდან ვიდრე 64 წლამდე რომს დასჭირდა სამი ომი აი ამ პატარა ტერიტორიის შემოსაერთებლად. აი ეს უზარმაზარი ტერიტორიის დაპყრობა, რასაც თქვენ ხედავთ რუკაზე, გახლდა წინაპირობა იმისა, რომ რომი გამხდარიყო მსოფლიო იმპერიული სახელმწიფო, რომელმაც დემოკრატიული და იმპერიული მისწრაფებები, როგორც დალაივის დასაწყისში გითხარით, ერთმანეთს შეუწყო და ფაქტობრივად აქედან იწყება რომის იმპერიის მმართველობის ეპოქაში. როგორც გითხარით, რომს მოხდა სამი ომი მითრიდატე მეექვსე ევპატორთან და ეს ომი იმიტომ დაიწყო, რომ თავისი ძალაუფლება მის სამფლობელოებზე, ანუ მითრიდატე მეექვსე ევპატორის სამფლობელოებზე გაერთცა. ძველ წელთაღრიცხვით 88 წელს სულა, რომელიც რომის ერთ-ერთი კონსული გახდა, დაუპირისპირდა მითრიდატე მეექვსე ევპატორს და ამ პირველ ომში ფაქტობრივად რომაულმა არმიამ სასტიკი დარტყმა განიცადა, რომელსაც შედეგად 80,000 რომაელის დახოცვა მოჰყვა და ფაქტობრივად ეს შევიდა ისტორიაში ეფესოს საღამოს სახელწოდებით და ეფესოს ბრძოლა ძველ წელთაღრიცხვით 98 წლის ეფესოს ბრძოლა გახდა წინაპირობა იმისა, რომ უკვე რომში დაწყებულიყო სამოქალაქო დაპირისპირება. სულა, რომელსაც ბრალდებოდა ფაქტობრივად ეს წარუმატებლობა გადააყენეს და მისი ძალაუფლება მარიუსს გადასცეს, ეს გახლდათ მარიუსი და ფაქტობრივად სულა და მარიუსი ერთმანეთს უპირისპირდებიან. სულა გახლდათ ის ადამიანი, რომელმაც ეფესოს საღამოში მარცხი განიცადა და სენატმა სწორედ ეს მარცხი მას დააბრალა. სულამ ფაქტობრივად აჯანყა ჯარი და პირველად რომის ისტორიაში მოხდა ის, რომ რომაულმა ჯარმა დაიპყრო რომი, რის შედეგადაც სულამ აღადგინა სენატის ძალაუფლება და ფაქტობრივად გაემართა აზიისაკენ იქ ომების წარმატებით დასასრულებლად. აზია, როგორც მოგეხსენებათ, გახლდათ აი ეს ტერიტორია, იმდროინდელი ტერიტორია, რომელიც რომს ჯერ კიდევ დაპყრობილი არ ჰქონდა და ფაქტობრივად მეორე პუნიკური ომი გამართა მითრიდატე მეექვსე პონტოელთან ძველ წელთაღრიცხვით 83-82 წლებში. აი ამ აზიური ლაშქრობის შემდეგ მანამ სანამ სულა დაბრუნდებოდა უშუალოდ რომში, ისარგებლეს მარიუსის მომხრეებმა ძველ წელთაღრიცხვით 81 წელს და ფაქტობრივად არსებული მდგომარეობა, რაც რომში იყო, კიდე უფრო გამძაფრდა, მაგრამ ამ შემთხვევაში სულას უფრო მეტი უპირატესობა ჰქონდა მოპოვებული, იმიტომ რომ იგი ხელისუფლების წარმომადგენელი გახდა, შეიძლება ასე ჩავთვლოთ, ბრჭყალებში და ძველ წელთაღრიცხვით 81-79 წლებში სულამ 3 წლით დაამყარა დიქტატურა და განაცხადა რომ ამიერიდან უნდა დაიწყო სასტიკი დევნა მარიუსის მომხრეებისა
და თავის ხრივ მარიუსი და სულა ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ და ეს დაპირისპირება იყო გარდა მარიუსსა და სულასი პოპულარებისა და ოპტიმატებისა. ოპტიმატები იყვნენ სულას მომხრეები და პოპულარები გახდნენ მარიუსის მომხრეები. ეს ორი ადამიანი ერთმანეთს დაუპირისპირდა. სულამ გამოსცა პროსკრიფციები და პროსკრიფციები გახლდათ ერთგვარი სია ძველ რომში, რომელშიც ჩამოწერილი იყო იმ ადამიანთა სახელები, რომლებიც აუცილებლად უნდა დაჭერილიყვნენ და მკაცრი მეთოდებით დასჯილიყვნენ. ანუ სულამ გამოსცა პროსკრიფციები მარიუსის წინააღმდეგ და ამ ყველაფერმა მარიანელი მომხრეები, მარიუსი და თვითონ მისი მომხრეები გააქცია რომიდან. პროსკრიფციებს დაახლოებით m² 40-დან 90-მდე ან სხვა ცნობით 60-დან 130-მდე სენატორი და გარდა ამისა 2600-მდე მხედარი ჯარისკაცი შეეწირა. აი ამ სამოქალაქო დაპირისპირებას ძველ წელთა აღრიცხვით 82-79 წლებში და ფაქტობრივად ეს ყველაფერი უკვე იმის ტოლფასი იყო, რომ რომში ისე კვიდრდებოდა ეგრეთ წოდებული სულას დიქტატურა და ძლიერდებოდა და ფაქტობრივად ეს გამოიხატა იმაში, რომ მარიუსის მომხრეები მკაცრი წესით იყვნენ დასჯილი და კერძოდ პროსკრიფციები გამოიყენეს მათ წინააღმდეგ. სიტუაცია მაშინ გაუარესდა კიდევ უფრო, როდესაც ძველ წელთა აღრიცხვით 79 წელს სულამ აღარ ისურვა მისი დიქტატურის გაგრძელება, გადაწყვიტა ეს დიქტატურა მოეხსნა რომის მართლობიდან, გადადგა და უკვე ძველ წელთა აღრიცხვით 78 წელს, ერთი წლის შემდეგ მისი დიქტატორობის დასრულებიდანვე გარდაიცვალა. ფაქტობრივად რომში ძალიან რთული სიტუაცია ჩამოყალიბდა. იქედან გამომდინარე, რომ ეს პოპულარები, ანუ მარიუსის მომხრეები, რომლებიც ფაქტობრივად აჯანყებულ მდგომარეობაში იყვნენ და ნაწილი გაქცეული იყო ესპანეთში, ნაწილი კი თვითონ რომში ცდილობდა ძალაუფლების ხელში ჩაგდებას, ამას ისიც დაემატა, რომ სულას მომხრე ოპტიმატები თავის ხრივ ცდილობდნენ ძალაუფლება შეენარჩუნებინათ და ფაქტობრივად სენატი ვეღარ იგებდა უკვე ვისთვის რა უფლება უნდა მიენიჭებინა და საბოლოოდ მათ გადაწყვიტეს აერჩიათ ახალი კონსული. ეს გახლდათ გნეუს პომპეუსი. გნეუს პომპეუს დაევალა პირველ რიგში ქალაქში სიტუაციის დასტაბილურება. პომპეუსი გახლდათ ის ადამიანი, რომელიც ძველ წელთა აღრიცხვით 77 წლიდან იწყებს ამ შემთხვევაში რომში სიტუაციის დასტაბილურებას. პირველ რიგში ეს გამოიხატა იმაში, რომ ადამიანმა, რომელმაც საკუთარი ჯარით რომი პირველად ისტორიაში აიღო, მისი მომხრეები, ოპტიმატები უნდა დაეშოშმინებინა, ასეთი ტერმინით რომ გამოვიყენოთ. ამის შემდეგ პომპეუსი გადავიდა უშუალოდ მარიანელი ემიგრანტების, ანუ მარიუსის მომხრეების დაპირისპირებაზე ესპანეთში. ესპანეთში მათ ჰქონდათ ეს დედაქალაქი ოსკა და ამ დედაქალაქში იყვნენ გამაგრებულები და ფაქტობრივად ძველ წელთა აღრიცხვით 77-დან 71 წლამდე პომპეუსი ცდილობს, რომ არსებული სიტუაცია რომში დაასტაბილიროს. ასეც მოხდა, მარიანელი ემიგრანტები განდევნა დედაქალაქ ოსკადან და ესპანეთიც ფაქტობრივად რომის დაქვემდებარებაში გადავიდა. და ეს ყველაფერი დააგვირგვინა პომპეუსმა იმით, რომ მას ძველ წელთა აღრიცხვით 70 წელს შეუერთდა კიდევ ერთი კონსული, კრასუსი, და დაიწყო ორი კონსულის მმართველობა. ფაქტობრივად ორივე კონსულმა გაინაწილეს ძალაუფლების სფეროები და მათ ერთდროულად მესამე მითრიდატული ომისთვის დაიწყეს მზადება. და მესამე მითრიდატული ომი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მდგომარეობა იყო მითრიდატე მეექვსე პონტოილისთვის, იმიტომ რომ ეს ომი ძველ წელთა აღრიცხვით 74 წლიდან დაიწყო და 74 წლამდე გაგრძელდა. ფაქტობრივად 10 წლის განმავლობაში
რომი, როგორც გითხარით, აი ამ პატარა სახელმწიფოს, რომელიც გაჩვენეთ უკვე, ეს არის პონტოს სახელმწიფოს დაპყრობას ცდილობდა, აი ეს შავი ზოლით რაცაა შემოხაზული, პონტოს სახელმწიფოს დაპყრობას ცდილობდა და იმდენად ძლევამოსილ წინააღმდეგობას, ძლიერ წინააღმდეგობას უწევდნენ რომაელებს პონტოელები, რომ ფაქტობრივად რამოდენიმე კონსული შეეწირა, როგორც აღნიშნეთ. მითრიდატე მეექვსე ევპატორი კი გახდათ ამ შემთხვევაში ის ერთ-ერთი გამორჩეული მთავარსარდალი, რომელმაც გნეუს პომპეუსიც კი დაამარცხა რამოდენიმე ბრძოლაში, თუმცა ეს ყველაფერი იქამდე მივიდა, რომ პონტოს სამეფოს დედაქალაქი ალყაში მოექცა. საბოლოო ჯამში გნეუს პომპეუსმა სასტიკად დაამარცხა თვითონ რა ერქვა მითრიდატე მეექვსე პონტოელი და მითრიდატე მეექვსე პონტოელი სიცოცხლე ტრაგიკულად სრულდება იმ კუთხით, რომ როგორც თავი მოიკლა ჰანიბალმა საწამლავით, მანაც განიზრახა, რომ თავი მოეკლა, თუმცა აქ ერთი რაღაც დაავიწყდა. თვითონ მითრიდატე მეექვსე ევპატორის ისტორიას თუ წაიკითხავთ, იგი ბავშვობიდან ერთგვარ საწამლას ასმევდნენ. ეს საწამლავი, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მცირე რაოდენობით. ეს ყველაფერი კეთდებოდა იმიტომ, რომ მისი სხეული შეჩვეულიყო აი ამ საწამლავს და თუ როდისმე ვინმეს მოუნდებოდა მისი მოწამლა, ეს ყველაფერი ასე არ მომხდარიყო და ორგანიზმის ერთგვარი იმუნიტეტი გამოემუშავებინა. ფაქტობრივად მითრიდატე მეექვსე პონტოელმა ის საწამლავი, რაც დალია, ვერაფერი ვერ უყო. მითრიდატე მეექვსე პონტოელს ვერაფერი ვერ დამართა ამ საწამალავმა და გადაწყვიტა თავი მოეკლა და ეს თვითკვლელობა ეს მისი, ასე ვთქვათ, თვითკვლელობა ბრჭყალებში ჩავსვა, თუმცა თვითონ არ მოუკლავს თავი. ეს მისმა ქვეშევრდომმა გააკეთა, რომელიც სულთან დაჰყვებოდა და როგორც წყაროში აღწერილი, მითრიდატე მეექვსე ევპატორი შუაზე გადაჭრა მისმა ქვეშევრდომმა. აი ეს ნახატი, ილუსტრაცია სწორედ ამ ყველაფერს ასახავს, თუ როგორ ესვრის ამ შემთხვევაში შუბს მითრიდატე მეექვსე ევპატორს მისი ქვეშევრდომი, თუმცა წყაროში აღწერილია, როგორც გითხარით, ძალიან ძიმე მომენტი, შუაზე გადაჭრა პირდაპირი მნიშვნელობით მითრიდატე მეექვსე ევპატორი მისმა ქვეშევრდომმა. ეს ყველაფერი უკვე გახდა გარანტი იმისა, რომ 74-74 წლებში მესამე მითრიდატული ომი ფაქტობრივად რომის სრული წარმატებით დასრულდა და პონტო, როგორც ასეთი, უკვე მის ჩემო და ქვემდებარებაში გადავიდა. ფაქტობრივად ამ ყველაფერს დაემატა ის, რომ ძველ წელთაღრიცხვით 74-76 წლებში მითრიდატეს ძალების წინააღმდეგ ილაშქრეს და ამას დაემატა ის, რომ 67 წელს მანამდე პომპეუსმა დაამარცხა კილიკიელი მეკობრეები. აი აქ არის კილიკია, თვითონ ეს ტერიტორია. ეს ტერიტორიაც ფაქტობრივად ჩემოიერთა და ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ვასალური სახელმწიფოების მთელი სისტემა. ეს იყო პონტო, რომელიც სამი მითრიდატული ომის შედეგად დაიპყრო რომმა. ეს იყო კილიკია, კაბადოკია და ეს იყო სირიის ტერიტორია, რომის გავლენის სფეროში შევიდა აგრეთვე არმენია, ანუ სომხეთის ტერიტორია, დიდი არმენია ამ შემთხვევაში რუკაზე მოცემული, კაბადოკია, რომელიც გითხარით გალატია, ამავდროულად კოლხიდა და იუდეა არის, აი ეს თლიანი ნაწილი, რასაც მიდია აწერია ამ შემთხვევაში. ფაქტობრივად აი ეს ტერიტორიები ძველ წელთაღრიცხვით 60 წლისათვის უკვე რომს დაპყრობილი ჰქონდა და ეს ყველაფერი დაგვირგვინდა იმით, რომ ეს ყველაფერი შეეძლო ჩაეშალა იმ მდგომარეობას, რომ ძველი წელთაღრიცხვით 62 წლისათვის ვითარება შეეძლო გაემძაფრებინა კატალინას შეთქმულებას, რომელიც გამოააშკარავა მარკუს ტულიუს ციცერონმა. ეს გახლდათ მარკუს ტულიუს ციცერონი და ძველი წელთაღრიცხვით 62 წელს პისტორისთან დაამარცხა მარკუს ტულიუს ციცერონმა კატალინა. ვინ იყო ახლა კატალინა? კატალინა გახლდათ ერთ-ერთი წარმომადგენელი იმ მოძრაობისა, რომელსაც ოპტიმატები ეწოდებოდნენ, სულას მომხრეები ამ შემთხვევაში.
ოპტიმატები მართალია სულ ამ გადადგა ძველ წელთაღრიცხვით 79 წელს 79 წელს, მაგრამ მისმა მომხრეებმა, როგორც გითხარით, განაგრძეს არსებობა რომში და კატალინა ერთ-ერთი ცნობით კრასუსთან და იულიუს კეისართან ერთად ცდილობდა აჯანყება აჯანყებულიყო სენატს და თვითონ გნეუს პომპეუს, რაც საბოლოო ჯამში, როგორც გითხარით, მარკუს ტულიუს ციცერონმა გამოააშკარაო და სწორედ ამის გამო მან მიიღო სამშობლოს მამის ტიტული, თუმცა მარკუს ტულიუს ციცერონი გარდა ამისა აღმწერი იყო თვითონ რომაელი რომის ისტორიის, კერძოდ იმპერიის ხანის ისტორიისა, გარდა ამისა იყო პოეტი და ამავდროულად დიდი წვლილი მიუძღვის მას კანონების შეგროვებაში ძველ წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში. სწორედ ასეთი ადამიანი 58 წელს ძველ წელთაღრიცხვით გახდა უკვე მსხვერპლი, ეგრეთ წოდებული სამთავიანი უჩხულთა მართველობისა. ვინ იყვნენ და რა იყო თვითონ ეს ტერმინი, რომელიც მარკუს ტულიუს ციცერონმა დაამკვიდრა, სამთავიანი უჩხული, უწოდა სამ ადამიანს, სამ ტრიუმირატს, პირველ ტრიუმირატს, რომელიც ძველ წელთაღრიცხვით 60 წელს შეიქმნა. ეს გახდათ კრასუსი, რომელსაც რომის ტერიტორიიდან ხვდა სირია. ეს გახდათ გნეუს პომპეუსი, აი ეს არის გნეუს პომპეუსი, რომელსაც რომის ტერიტორიიდან ხვდა ესპანეთი. და ეს გახდათ იულიუს კეისარი, რომელსაც რომის ტერიტორიიდან ერგო გალია. და სწორედ აი ამ სამეულს უწოდა მარკუს ტულიუს ციცერონმა სამთავიანი ურჩხული და აქ ხას გაუს თუ კითხვა მოდის თუ რა იგულისხმება ამ ტერმინში, შეიძლება იგულისხმოს ის, რომ ეს იყო პირველი ტრიუმირატი, რომელიც ძველ წელთაღრიცხვით 60 წელს შეიქმნა რომში. ფაქტობრივად აი ეს სამი კონსული ცდილობდა რომის ძალაუფლების გამტკიცებას სირიაში, გალიაში და ესპანეთში. განსაკუთრებით გამორჩეული იყო იულიუს კეისარი, რომელმაც გალიაში ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია. გალია მოგეხსენებათ არის ფრანკთა ტერიტორია, ანუ ჩრდილოეთი იტალია, იმ კელტური ტომების კიდევ ჩრდილოეთი საფრანგეთის ტერიტორია. და ფაქტობრივად დიდი გალური ლაშქრობა ძველ წელთაღრიცხვით 58 წლიდან დაიწყო იულიუს კეისარმა და 51 წელს დაასრულა. და იულიუსის ასე ვთქვათ მორალიებში აღწერილია გარკვეული ინფორმაციები თუ როგორ იბრძვის იგი ფრანკთა ტერიტორიაზე გალებთან. და ერთ-ერთი ასეთი ცნობით, ერთ-ერთი საინტერესო ცნობით, როცა ისინი მივიდნენ უკიდურეს წერტილში საფრანგეთის ჩრდილოეთ ნაწილში, საიდანაც დიდი ბრიტანეთი კუნძული ღია თვალით ჩანს, და იმ პერიოდში ზამთარი იყო, ცივი ზამთარი და დიდი ბრიტანეთი დათოვლილი იყო, და ერთ-ერთი ასეთი დიალოგი აქვს ჩაწერილი თვითონ კეისარს, თუ როგორ უყურებს დიდი ბრიტანეთს საფრანგეთის ტერიტორიიდან და კითხულობს თუ რა არის დიდი ბრიტანეთში თეთრი ნაწილი, ამ თეთრ ნაწილში იგულისხმებოდა თოვლი ამ შემთხვევაში. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელო, გალური ლაშქრობა იულიუს კეისრის მხრიდან დიდი წარმატებით დასრულდა და ეს იყო ერთგვარი სენსაცია რომში. იულიუს კეისარს თავში აუვარდა ეს ყველაფერი და ამ ყველაფერმა ძალიან ამპარტავანი პიროვნება გახადა. და მარსის ტაძარში, როცა შედიოდა ხოლმე ცარიელ ტაძარში, ხმამაღლა იძახდა თუ ვინ არის შენზე უპირატესი ამ ქვეყანაში. და ეს ყველაფერი დიდ სიამოვნებას გვრიდა, როცა ცარიელ ტაძარში არავის ხმა არ ესმოდა და არავის პასუხი თუ არავინ ამ შემთხვევაში. და რეალურად რჩებოდა თვითონ ერთადერთი პიროვნება ყველაზე ძლევამოსილი სამყაროში. გარდა ამისა, სირიაში, როგორც გითხარით, კრასუსი ლაშქრობდა პართებთან, პართებს უპირისპირდებოდა. სირიაში პართებმა ფეხი მოიკიდეს მას შემდეგ, რაც მოხდა იუდევის სამეფოს პროვინციის გამოცხადება რომის მართველობაში, ქოშერდომობაში, და სწორედ კრასუს დაევალა ამ ტერიტორიების გამტკიცება. თუმცა სამწუხარო ძველ წელთაღრიცხვით 53 წელს კრასუსი პართებთან ომს შეეწირა და ფაქტობრივად სამთავიანი ურჩხული, ანუ პირველი ტრიუმვირატი აგრძელებს კრასუსის გარეშე.
არსებობას ძველ წელთაღრიცხვის 53 წლიდან და უკვე კეისარის და პომპეუსის ურთიერთობა აქ უკვე ძალიან რთულ მდგომარეობაში შედის, ჩიხში შედის იმ კუთხით, რომ კრასუსის გარდაცვალებას მოჰყვა დიდი აჟიოტაჟი ქალაქში და 52 წელს ძველ წელთაღრიცხვით რომში დაიწყო ანარქია. ანარქიის დაწყებას მოჰყვა ბანდების დაპირისპირება ერთმანეთთან და ეს ყველაფერი რომის სენატმა დაავალა პომპეუს, რომ ეს ყველაფერი დაესტაბილურებინა მაშინ ისევე როგორც ეს მოახერხა სულას დიქტატურის დროს. და ფაქტობრივად პომპეუსი გახდა ერთ-ერთი მთავარი კონსული რომში, რომელსაც უნდა დაესტაბილურებინა სიტუაცია ძველ წელთაღრიცხვით 52 წლისათვის. თუმცა ეს ყველაფერი ვერ მოითმინა იულიუს კეისარმა და როგორც გითხარით, იგი ძალიან ამპარტავანი პიროვნება იყო და განსაკუთრებულად მაშინ გახდა ამპარტავანი, როცა იგი გალებთან იბრძოდა. ეს არის ერთ-ერთი სცენა, ილუსტრაცია, არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა, როდესაც აი ეს წითელი ფერში ამ შემთხვევაში არის იულიუს კეისარი და თვითონ ცხენზე ამხედრებული არის გალების ერთ-ერთი მმართველი ვერცინგეტორიქსი, რომელიც ამ შემთხვევაში მორჩილებას უცხადებს იულიუს კეისარს. ფაქტობრივად იულიუს კეისარი უკვე უპირისპირდება გნეუს პომპეუს და 52 წელს იწყება ანარქია რომში, რაც საბოლოო ჯამში გადაიზარდა სამოქალაქო დაპირისპირებაში და ეს სამოქალაქო დაპირისპირება კიდევ გახდა ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მომენტი იმ კუთხით, რომ ეს სიმტრით შეკოწიწებული იმპერია გარკვეული დროის მანძილზე ხან ერთი კონსული, ხან მეორე კონსული იპყრობდა ტერიტორიებს და უერთებდა და საბოლოო ჯამში ანარქიის შედეგად მოხდა, დაიწყო სამოქალაქო ომი. იულიუს კეისრის მომხრეები დაუპირისპირდნენ გნეუს პომპეუსის მომხრეებს და ამ ყველაფერს მოხდა ის, რომ სენატმა იულიუს უბრძანა გალიიდან წამოსულიყო უკან თავისი ლეგიონები რომში დაებრუნებინა და გნეუს დამხმარებოდა რომში სიტუაციის დასტაბილურებისთვის, რაზეც უარი განაცხადა იულიუს კეისარმა და აი ამ დროს ხდება იმ ცნობილი მდინარე რუბიკონის გადალახვა კეისრის მიერ, როცა იულიუსმა გადალახა მდინარე რუბიკონი და წარმოთქვა ცნობილი ფრაზა: წილი ნაყარია, რუბიკონი გადალახულია. და ძველ წელთაღრიცხვით 59 წელს ფაქტობრივად იულიუს კეისარმა დაიპყრო რომი, გაემართა რომისკენ და უკვე ამ ყველაფერს მოჰყვა ის, რომ რომიდან გაიქცნენ პომპეუსი და სენატის ერთი ნაწილი საბერძნეთში. კეისარმა ფაქტობრივად დაიმორჩილა ესპანეთი და უკვე გაემართა საბერძნეთისაკენ, რასაც მოჰყვა ძველ წელთაღრიცხვით 58 წელს ფარსალუსთან დაპირისპირება. ფარსალუსთან დაამარცხა პომპეუსის 20,000-იანი სამხედრო ძალა, ხოლო თავად ამ შემთხვევაში პომპეუსი გაიქცა ეგვიპტეში და ტოლმილს შეაფარა თავი. ეს ყველაფერი გახდა წინაპირობა იმისა, რომ პომპეუსის გაქცევა, როგორც ასეთი, ერთგვარ ღალატად შეირაცხა, იმიტომ რომ მან ჯარი მიატოვა და საბოლოო ჯამში 48 წელსვე იგი გაძარცვის მიზნით მოკლეს ეგვიპტეშიო. თუმცა აქ გაძარცვის მიზნით, როცა იწერება ისტორიაში, უნდა გავაანალიზოთ და ვთქვათ, რომ იგი შეიძლება ითქვას შეთქმულება მოკლეს. ამ ყველაფერს ფარსალუსთან დაპირისპირების შედეგად მოჰყვა ის, რომ იულიუს კეისარი გაემართა ეგვიპტისკენ, ეგვიპტეში ილაშქრა, ეგვიპტის ალექსანდრია დაიმორჩილა და იქ დასვა დედოფლად. პტოლემაიოსთა დინასტიის უკანასკნელი წარმომადგენელი კლეოპატრა მე7, ეს გახდა თვითონ მისი ამ შემთხვევაში ქანდაკება, ბიუსტი, და ეს არის აღდგენილი ვერსია. კლეოპატრა მე7 თვითონ დაჯდა ამ შემთხვევაში ალექსანდრიაში დედოფლად, ამის შემდეგ ძლევამოსილი სვლა აღმოსავლეთით გაგრძელდა, სადაც მან დაამარცხა ფარნაკეს პონტოელი. პონტოში ილაშქრა და ფარნაკეს პონტოელი გახლდათ მითრიდატე მე6 ევპატორის ვაჟი და ფაქტორიად ამ ელვისებურმა ომმა იულიუს კეისარს მოუტანა ის სამი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა, რომელსაც ხშირად იძახდა ხოლმე: ვენი ვიდი ვიცი, ანუ მიველ ნახე დავიპყარი. და ეს მიველ ნახე დავიპყარი, ანუ ვენი ვიდი ვიცი, გახდა იულიუს კეისრის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფრაზა, რაშიც იგულისხმება მისი ელვისებური დაპყრობა და მისი მტრების სწრაფი განადგურება მთლიანად ტერიტორიაზე. ამის შემდეგ უკვე იულიუს კეისარი ბრუნდება
იულიუს კეისარი ბრუნდება რომში და იგი თავს აცხადებს დიქტატორის 10 წლით დიქტატორად, ზნეჩვეულებისა და მორალის ცენზორად. ამ ყველაფრის შემდეგ იგი ემზადება შემდგომი ლაშქრობისთვის და იტალიიდან, რომიდან უკვე გაემგზავრება ჩრდილოეთ აფრიკაში და ილაშქრებს თაფსუსთან, ძველი წელთა აღრიცხვით პომპეუსის მომხრეებზე, და აი აქ არის ეს ტერიტორია, და დაამარცხებს ფაქტობრივად პომპეუსის მომხრეებსაც. ამის შემდეგ ისევ რომში გამოემართება და უკვე რომიდან, როგორც გითხარით, იგი ხდება უკვე დიქტატორის ნეჩოვლებისა და მორალის ცენზორი. ამის შემდეგ რომიდან იგი გაემართება ძველი წელთა აღრიცხვით 45 წელს მუნდასთან ესპანეთში, დაამარცხებს იგი პომპეუსის მომხრეებს, ბოდიშით პომპეუსის შვილებს, და ესპანეთის ტერიტორიასაც მისი მმართველობის ქვეშ შეიყვანს და ფაქტობრივად უკვე მთლიანი რომის იმპერია გახდა. იულიუს კეისრის მფარველობაში შევიდა, უფრო სწორად მის მფარველობაში. ესპანეთიდან იულიუს კეისარი ისევ რომში ბრუნდება და ფაქტობრივად იწყება მთელი რიგი უფლებების და მთელი რიგი თანამდებობის მინიჭება იულიუს კეისრისთვის. იგი გახდა სიცოცხლის ბოლომდე დიქტატორი, უმაღლესი კონსული, უმაღლესი ქურუმი, უმაღლესი ტრიბუნი, უზენაესი მთავარსარდალი. ეს არის მცირე ჩამონათვალი, რაც აი ამ დაპყრობების შედეგად მიენიჭა იულიუს კეისარს, და ფაქტობრივად ერთი მომენტი იყო ისაბედისწორე დღე. რა თქმა უნდა, ეს იყო სრული უსუსურობა რომაული დემოკრატიისა, იმიტომ რომ მიანიჭეს იულიუს კეისარს და მისცეს იმხელა უფლებები, რომ ეს ყველა ჩამოთვლილი თანამდებობა მას პრაქტიკაში გამოეყენებინა როგორც ასეთი. გარდა ამისა, როგორც გითხარით, იულიუს კეისარი იყო ძალიან ამპარტავანი პიროვნება და მიუხედავად ამდენი დაპირისპირებისა და სამოქალაქო ომისა, მას მაინც ჯეროდა, რომ ხალხს იგი ძალიან უყვარდა, და სწორედ ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ მან ვერაფრით ვერ შეიგნო, რომ ასეთი ერთპიროვნული მართლობა რომის სენატს რა თქმა უნდა არ ესიამოვნებოდა და მას გამოუჩნდებოდნენ მტრები ადრე თუ გვიან, მიუხედავად მისი წარმატებებისა და რომის იმპერიის ასეთი გაფართოებისა. ეს ყველაფერი მაინც არ დაიჯერა იულიუს კეისარმა და ერთ-ერთ დილას, ძველი წელთა აღრიცხვით 44 წელი იდგა, 15 მარტი, როდესაც იგი ცხენით მიემართებოდა ამ შემთხვევაში სენატის სასახლისაკენ, და როცა კიბეებზე ადიოდა, ერთ-ერთ წყაროში არის აღწერილი, რომ მან იგი გააფრთხილეს, რომ თუ შენ ახლა აი ამ სენატის დარბაზში შეხვალ, აუცილებლად მოკლავენო. და მის წინააღმდეგ შეთქმულება ფაქტობრივად დაიგეგმა 44 წლის 15 მარტს. აი ამ სიტყვის შემდეგ, რაც მას უთხრეს, რომ თუ იგი სენატის დარბაზში შევიდოდა და აუცილებლად მოკვდებოდა, ეს მაინც არ დაიჯერა და ასეთი პასუხი გასცა: როგორ მე ამდენი წარმატების შემდეგ ხალხს არ ვუყვარვარ, ან სენატორებს ამაზე ფიქრის დრო აქვთ, რომ ჩვენს წინააღმდეგ რაიმე შეთქმულება წარმართონ. თუმცა, როგორც თქვენთვის ცნობილია, 44 წლის 15 მარტი აღმოჩნდა ისაბედისწერო დღე იულიუს კეისრისთვის, როცა მან სიცოცხლე დაასრულა ტრაგიკულად. მის წინააღმდეგ კასიუსმა და ბრუტუსმა და კიდევ 18-მა სენატორმა შეთქმულება მოაწყეს და ფაქტობრივად დარბაზში, სენატის დარბაზში მას სიცოცხლე მოუსწრაფეს. დანებით შეიარაღებულნი ყველა მსათითაოდ დაარტყა იულიუს კეისარს გულში, და ეს ყველაფერი სრულდება იმით და უკვე სენტენციად, ანუ ერთგვარ ხისტ სწრაფ მორალისტურ ცნებად მკვიდრდება, როდესაც მომაკვდავ იულიუს კეისარი მის ყველაზე ახლო მეგობარ ბრუტუს ეუბნება ასეთ სიტყვებს: და შენც ბრუტუს, რომელიც, როგორც გითხარით, სენტენციად იქცა. ფაქტობრივად იულიუს კეისრის მმართველობა იყო დამადასტურებელი რომის ყველაზე ძლიერი იმპერიული მდგომარეობისა და იყო დამადასტურებელი რომის ყველაზე უსუსური დემოკრატიული მდგომარეობისა.
მართალია იულიუს კეისარმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია, მაგრამ იმდენად დიდი კოლაფსი იყო დემოკრატიაში, რომ ეს ყველაფერი, როგორც გითხარით, სენატმა ვერ მოითმინა და ფაქტობრივად მინდა, რომ დღეს დღევანდელი გაკვეთილი აქ დავასრულო. უბრალოდ ახლა მანამ სანამ მე გავთიშავ ლაივს, მინდა გაჩვენოთ ერთ-ერთი ყველაზე დრამატული სცენა ფილმიდან იულიუს კეისარი და ესაა ვიდეო, რომელიც ამ შემთხვევაში ჩაგირთავთ და გაჩვენებთ ლაივში. აი ეს ვიდეოა, შეიძლება ბევრს ნანახიც გაქვთ. რაღაც 2 წუთიანია, არც კი. ეს იყო ჩვენი მოკლე ვიდეოც და როგორც გითხარით, ფაქტობრივად ასეთი მდგომარეობით ასრულებს იულიუს კეისარი სიცოცხლეს და აქ დავასრულებ დღევანდელ დაკვეთილის ახსნას და უკვე შემდგომ რომის შემდგომ მართველობას, ქართლში ლაშქრობას, ზოგადად რომის ეკონომიკას, კულტურას უკვე განვიხილავ შემდგომ გაკვეთილზე, რომელიც როგორ თუ სწორად მახსოვს, ხვალ 8 საათია დაგეგმილი. რაც შეეხება მარიამის კითხვას, თუ როდის დავდებთ აი ამ პასუხებს, მე იმ კომენტარში მივანიშნე, რომ ეს კითხვები 70 კითხვა 11-დან 20 პარაგრაფამდე, ეს კითხვები ისეთი კითხვებია, რომელსაც ჭირდება საზრონო პასუხი, ანუ ფაქტობრივი ცოდნა სჭირდება. თქვენ თუ ფაქტობრივი ცოდნა არ გაქვთ, ამ კითხვას პასუხს ვერ გასცემთ. ანუ თუ რაიმე კითხვაზე პასუხი არ გაქვთ, შეგიძლიათ წიგში მოიძიოთ და ასე ისწავლოთ. ეს არის ასეთი მეთოდიკის ტესტი და ვისაც გსურთ აი ამ კითხვებზე პასუხები, მე აღვნიშნე, რომ იმ კომენტარებში ამ პირად შეტყობინებაში მომწერეთ თქვენი პასუხები და თავად შეგიმოწმეთ არ მეზარება. თვითონ ეს გვერდით ამას ემსახურება და ვისაც გაქვთ სურვილი, რომ ტესტის პასუხები შეგიმოწმოთ, მომწერეთ. რაც შეეხება იმ კითხვებს, რომლებიც არ გიწერიათ, მე არ მოგცემთ პასუხებს შეგნებულად, იმიტომ რომ გაქვთ წიგნები, გადაშალეთ და პასუხები ეძიეთ, იმიტომ რომ ეს არის დამახსოვრების ერთ-ერთი ყველაზე კარგი გზა. გავიგეთ? ეხა დაგემშვიდობებით და ხვალ შევხვდებით 8 საათზე. თუ კიდე რაიმე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ მკითხოთ, თუ არა და ხვალამდე.
ხო, მე მგონი კითხვები აღარ გაქვს და შემდგომ ლაივსაც დავაანონსებთ უკვე როდის იქნება. დროებით.